მოგესალმებით მოგესალმებით ყველას მეგობრებო, უბრუნდები ჯერ ახოთ ეს მორიგი ეპიზოდით და დღევანდელ ვიდეოში უნდა წავიდეთ ფლეშთან და უნდა დავიხმაროთ მოგლედ რამდენიმე ისეთ საქმეზე, რომელსაც მარტო ვერ გავართმევ თავს, იმიტომ რომ რაღაც ძალიან უცნაური ბანდები არიან და რაღაც დაჯგუფებები მოგლედ ქალაქში, რომლებიც უნდა მოვიშოროთ რა. ხო და აი ფლეში დაგჭირდება სწორედ დღევანდელ ეპიზოდში და აქედან გავიქცევი, ხჯობია, თორე ესენი დამედევნებიან, არა ის იქით გაიცა ვაფშე. იმას იქით შეეშინდა. ოკეი, აქედან ვიქცევთ მეგობრებო, ბარებრო, და ალავიქოთ ეს ეპიზოდი და გამოიწეროთ ჩემი ახლი თუ არა გაუთ გამოწერილი ჯერ კიდევ. ჩვენ კიდე ეხა ეს რო გადმოვიყვანოთ მანქანიდან, მე მგონი ცუდი არ იქნება და ფლეშთან რო წავიდეთ, იმიტომ რომ უნდა წამოვიყვანოთ რა. ქალაქში არ არის ეხლა. ივაკითხა მოგლე, სადაც არ უნდა იყოს, წამოვიყვან და მივალთ იმ ადგილას, სადაც იქნება მოგლედ ეს ბანდა, დაჯგუფება და რაღაცები რა. მოგლედ მე მგონი რაღაც კურდის წევრებიც იქნებიან, ანუ მოგლედ ათასნაირი რაღაცა არის რა. იარაღები დიდი ალბათობით მაქვს, ყველაფერი მომზადებული არის და ის რა დაგვჩენია რომ ეხა ჯერ ფლეში ვიპოვოთ. ნახეთ ეხა რანაირად გადმოდიან და დაჩერებულ მანქანებს დავიჯახენ. ჩვენი მაინც არა ეს მანქანა, აი აქ აღვ ეხა და ფლეშს ვიპოვი და ეგრევე წავედით და დავიწყოთ მოგლედ ბანდების მოშორება. ნუ ველოდები ფაზი ადიო შემაღლებულ ადგილასო და მეცო მანდ გადმოვალი რა, ვინახტობა იქამდე ცოტა ესე დავხეთქო საუბრავები. სად არის ეს ამდენი ხანი ხა, საიდან მოვა ეგეც არ ვიცი. იქ ზიდან გადმოვავითო რაღაცა იქთან უნდა შეიძლება იქიდან გადმო... ა აქ არის ბიჭო, მოვიდა მოვიდა. ოკეი, დაჯერა მალე. ნა ორი საათი მოუნდა დაჯდომას და იქ უნდა გადავიდეთ. ეხა პირველი მინიშნება იქ არის, ნახეთ. წავედით, ნახოთ აბა ვინები არიან აქ. ოხ როგორ დავილეწე. გარბიან გარბიან, ჯობია რომ გზა მოუჭრათ ეხა და ჩვენ აქიდან შევხვდეთ რა იარაღი მაქვს. SMG გიბადონო, SMG დავაღაროთ, ესენი აქ მიდიან. აი გზის გასაღარზე შევხვდები რა, ეგ არის. ესენი დავხოცეთ. ეგ ამ მგონი ხო? ვა ფლეში ამათ ესვრის ნახეთ. როგორც ჩანს უნდა დავაღაროთ ამათაც, ეგ არის. ფლეში ნახეთ იმენა თავისი არაგები წამოუღია შვენიერი. კაი, ნუ ერთი ბანდა მოვიშორეთ იქ. პოლიციელების ჩაცხილა ამან და სვანერად აღარ გამოგვიოდა რა. ეს რა მხელა ჭიშკარია დიდი აქ დამაგრებული ნახეთ. ეგ არის მოკლედ, წავედით ეხლა სხვა დანიშნულების ადგილთან, სადაც შედარებით უფრო სვანაირი ტრები გველოდებიან. ეს ადგილი უნდა იყოს ეხლა დიდი ალბათობით შემდეგი რა. ფლეში აქ არის, წავიდეთ ეხლა ვნახოთ აქ რა ხდება. ისთვის მოვიდეთ აბა აქ. ნუ ერთი შეხედვით რავი, ჩვეულებრივი ადგილია, არაფერი განსაკუთრებული. ფერმა რა აქ რა უნდა იყოს. კაი, ცოტა წინ გადავიდეთ აბა, ესენი გავატაროთ არ მოგლათ. სათბურები რავი, არაფერი არა მე მგონი ისეთი აქ. თისლომი სადღა იჩი დანახეთ. ეს ძროხა იმენა უდარდელად არის აქ თითქოს, არაფერი არ ემუქრებოდეს. ანუ შემდეგი ადგილი წესით ეგ იყო, აი ეგ იყო ხო, მარა არაფერი არა. ვაკვირდები ეხლა, მაგრამ არაფერი არ ჩანს. მე მგონი მომატყუეს. ო რა, წავედით მაშინ აქედან, არაფერი არა. ოკეი, წავედით ფლეშ, წავედით დაჯექიაბა და დაგიბრუნდებით შემდეგი ადგილიდან. გადმოვედით ეხლა ერთ-ერთი გზად, კეცილი არის და აქ რაღაცა უბედური შემთხვევა არის. ოდო ნახოთ აბა რა ხდება. ეს ვინ არის?
Hi, we nickname a 20 shame taking Terry to the Albatobit Hall. Kitana was a tan natural Hanjali of Selishi. Now we got some old gloves on it. Escalias got a mugluia read the chemi oblonda. Octava fleshy rasidos. Tarara, a claim as I do not. Dabri does be joy mas. Moglaus e Hamas. İyi ya. Hey. Kauçi nerede? Da iyi kaçta ya. Hayır, hamdeni tuya da çildi bay Hamas. Nalımlar bitsin bana. Hayır, şimdi avcı yok. Hav, çem bir adayım artan akit. Kamu, ra, cigar, ra, gindu da ya. Hav, kalli ben goni, ha? Uy, da iyi zua. Hav, kalli. Esiz ase, şeşlili kalbodan hiç mavişore çekiliyor ya. Tavcidet makanaşı, tamam saşi nelli adgiliden at saviyet. Ram nairi adgiliyor bu türare. Esiz savafet kot, kavilit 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 ya. Polisiye akrom mavar asiz olsa, biz daha vadim ne çıkmadı ki nara mak. Bugün mavşamda tek avulumuz çok iyi. Egal. Zavudit şimdi yine aynı şeyleri sattı tam. Malko ik zazı kopyalım ne yapıyorum? Bandit evi de şekilli ayı hamur tavı edin otur ha. Neyse iniz daha hoş oldu egal. Zavudit yo. Şimdi misiyan şesurla bulu ya. Katın da ha ama sabahşı bu imdeni bir arada. Çünkü mamatska da yok şimdi yeri. Soba akşe o drifte ot da. Hala, ağır gama bir daha. Aha, eser yukarı şimdiki yadgili megobre bu akı rahtı bağır uçsi. Es winner ise ertod. Hoa. Akı rahtı bağı imen anakit. Yaragı biz mağazı yaşayabı yıgatsa da ikiden esiriz ha. Ağır bir tek etiyen bağı. Ay çav idi tekrar pemop da. Davı ekmarot mıklet polisi elips. Zavudit. Hey. Esirana ile çeviç robda. Ah, spesiyal uri mekanizmi kopilla ama şimdi çok sağ olayım ya. Çeti ya hutu yedzak işen ori yatas çamet zarız gamos uyla nakit. Rögur ite talep ya tam işi. Mekanizmi yok hemen ha. Ay ya kerahtı var ya mimiş bir tabam nakot. Ha uves. Rar imen aramdeni. Sıçkılı yamodi sakiden nakit. Ha mokle sube ho bazari ara nakit. Vela moklaut. Vela oyunu veri kadar çaratık olmadı ama giram. Aki yaragis. Kamu gene var şeyle va. Hmm. Rokurçan sara. Kayak trakti baba. Bu halkı çoğla bilgot. Kanak zopsik varcis. Aki yaragı bir gide batası şimdik. Aha, tu mesela tropilan polisiyle bir nekti. Asla o bride var nasıl smoglav. Şey gülüyor, şey video tekla da. Ak tu bilmiyor ya senin smoglat. Ha uram deni yar ya yine de. Es günler. Eti yar abi, hop siyo. Kaynu meti ak. Agar abi agar abi. Şöyle bir tavide de upro rahat seriyoz uli sakme mi dar ha? Mesut sota ise ti sakme evi yarıyo. Mahalle sürül de ba. Ay kavidik takiden atız. Mesut makana sen ama rapetik de ba ikam ne umda uviyar uam biti. Ay esik ne var megubre bu çoğun ney bolu danış olu bir sadı gilid gavundalı bir deoşi de umda xot. Ay karakter ba ba. Ha nu makana isi kadar çaro. Harapetke bula. Ak rahatıba. Zamudiyaba flashin. Çemtan eta tore ak. Es raube dureba. Aha es vigatsa sesuris. Nakhiti mena ra nair vigatsa. Demonia vigatsa kali chamoghchviat. Ideni khalkhi ar kide ik. Hayvan zero. Yarış çoğulu bir otu vurayım ben tanım olabiliriz.
სად არის სკელეტებისაც დავიდა იმას უნდა ვეჩხუბო ეხა ვიღაცები ისვრიან ასე კიდე აი ნახავ რა სიზარია ესენი ხო მე დამდევს თურმე ჩემი ვიღაცები მოვიდნენ კიდე არა მაგარი დარხეული მაქვს რა გავაკეთო ეხა არ ვიცი ვაგძელოთ მეგობრებო და ესენი უფრო მეტნი არიან ეხა კიდე და ურტყავენ ბიჭო იარაღი უნდა ავიღოთ რაღაც ეგეთი აჰა ამით იმაინც რო გადავრჩები ხა აი ესე რამდენი არიან ჩემი ნახეთ ფლეში მოგდება ეხა მაგრამ მეც მოგდები ან მე უნდა გადავრჩი ან ეს გადარჩება აჰა არა ბიჭო ძალიან ხოძი არიან ესენი ან მაჩეტეები აქვთ მე მგონი მოვკალი არა რა მოვკალი გავიკეცი აქიდან ფლეშ სამუდი რა კიდე უფრო მეტი არიან ნახეთ რამდენი მოვიდნენ არა ამას უეჭველი მოკლავენ კაი დავაი ავტომატი ეხა გადავრჩი გაიო აჰა მე უნი არავის არ უნდა რა მოგდესო და ან მე თავი დამანებონ ან ფლეშ დაანებონ თავი კაი აქ გამოიცენავა დავაი მოგცავა გამართლავითომ ეხლა დავბრიდეთ არა ზამბიურნი არიან გავიქეცი მე მგონი აქიდან ქვა არის აქ კიდე ნახეთ აქაც შეიძლება დიდი ალბათობით რომ ჩავიდე მაგრამ აი აქ შევიდეთ აბა არა აქ ვერ შევდივარ აქ ვერ შევდივარ ესენც კიდე არ მშორდებიან საიდან გამოდიან ამდენი არ ვიცი ძალიან ბევრი არიან ბიჭო აზრი არა აქ მე მგონი არ გუდებიან ისევ შეუგროვდი და კაი მოდი მაშინ ამი არას გამოვიდანე აჰა ეხა მაინც მოვერიოთ იქნებ ერთი მოვკალი ესეც მოგდება ვითომ არა ფლეში არ დგება ფლეში მოგლეს მე მგონი შანსი არ არის ესეც დაუბრიდეთ ეხა ერთი ბაზუკა ვგლიჯოთ და ეგ არის მე მგონი ყველა მოკვდა იმენა ყველა მოკვდა ამის გარდა ვახ ჩემი აი ეხა უკვე დამეხა აჰა ეგ არის ამათი ბელადიც მოგალი ეხლა მარა ფლეში ვერ გადავარჩინეთ ფლეში მოგვიკლეს არ ვიცი დიდი ალბათობით ამას ეშველება მაგრამ მოდი აქ ჩავიდეთ რა გამოქვაბული თუ რაც არის და ვნახოთ რა იქნება შიგნით არაფერი ე რა უცნაურია არა ნუ შიგნით ვერ შევდივარ და ესენი კიდე როგორ ჩანს იმ შავი ორმოდან ამოდიან რა ესე ჩამოარჩეს აქიდან ამოდიან როგორ ჩანს ესენი ძალიან ბევრი არიან ეხა დრო რომ მოვიგოთ აი ესე ბომბები დაუღაროთ ჩვენ კიდე გავიქცეთ იმედია ფლეში გადარჩება მიდი რა არის ოგება ეგ არის ეგ არის ვсё მაგრამ მოდი ჯობიარო ფლეში აქ მანქანაზე დავაწვინოთ და იქნებ გადავარჩინოთ სულ ეგარე მეგობრებო გამოვიქეცი და ესენი კიდე ნახეთ ქუჩაში დამდევენ დაჟე ნუ მოგლედნი აქიდან დაგემშვიდობებით უკვე მეგობრებო თუ მოგეწონათ ეს ვიდეო და ლაიქეთ ჩემი აქ გამოიცარეთ და ზარის ლაგებიც გააქტიურეთ რომ არ გამოვლოთ ახალი დადებული ეპიზოდები. ეგ ისე ვქნებით რა თქმა უნდა მომდევნო დღეს ახალი ვიდეოთი. ნახვამდის.